გამარჯობა, შეიძლება ვაბრძანოთ. რამ შეგაწუხოთ? აი რაღაც თემები არის, რაზეც მინდა რომ გესაუბროს თუ იქნება შესაძლებელი. კი ბატონო. როგორ მოგმართოთ? Young Mike in the house, ოღონდ ავზივარ სახლში, მიკროფონი მაქვს ხელში, როცა გავდივარ ხალხში. როცა დაბერდები ისევ Young Mike გერქმება თუ აღარ იქნები რეპერი. შენ მითხარი როდის არ ვიყავი ბებერი. რეპერების რისხვა პირველი დღიდანვე დებების კეთებით პირდაპირ ბლოკიდან. 2004 და ინტერნეტ ბეთლები ამერიკელებთან პირადი ბლოგიდან. ემინემის ჩელენჯი რომც არ გავაკეთო ვიქნები ვარ და ვიყავი გოძილა. პირდაპირ მოვდივარ პირდაპირ ბლოკიდან პირდაპირ საიდანაც მოგინდა. შეუჩერებელი რეპერი რებელი მეგელი რო გააკეთო იმის ნახევარი რაც მე შევძელი და შეანელე ხელი ნუ ეხები ჩემი შეხედულებების ნატეხები შენი საკუთარი შექმენი. ასეც შენ ვერ ნახავ ვერავის მე ვარ ის ვინც ეპოქას ცვლის სეანსი თერაპიის. Young, yeah, young, ისევ young, yeah, young, როგორც Andre Young, ისევ young, yeah, young, პირდაპირ ბლოკიდან როგორც Young, yeah, ჰა, ვიყავი თავიდან ახლაც ვარ, yeah, young, yeah, young, yeah, young, ისევ young, yeah, young, როგორც Andre Young, ისევ young, yeah, young, პირდაპირ ბლოკიდან როგორც Young, yeah, ჰა, ვიყავი თავიდან ახლაც ვარ, yeah, young, yeah. ვერ ვხედავ ჰეითერებს, როცა ვაკეთებ დებს. ვერ ვხედავ დამკოლებებს, ხო და ვაკეთებ რეპს. Flow ჩაქუჩი ვაჭედებ სიტყვებს ბიჩი. ლეონარდო ოღონდ და ვინჩი, ჩემი ბავშვობის კუმირია ბიჭი, შენი საყვარელი რეპერია სნიჩი. რეპიც ხომ არ არის საკონტროლო წერა, ყველამ კარგი მოსავლისგან რო გადაიწერა, რო შეფასებელს უკეთესი ქულა დაეწერა, თვალი მოკრა ნაწერს ტვინი უმალ დაეძგერა. ბატატა ბოა წეპო სადაა ბოა, ახლა დრო აღარ გადააბადო, ხანდახან გთხოვს რაღაც სხვა ძალა რო რაღაცა დადო, შენი მტრები და ძმა კაცო. სულით ხელოვანს ხელფასი ხათრით ძალით ვერ გაადიპლომატებ. სათანადოდ ვერავინ და ვერაფერი შევიყვარე ჰიპ-ჰოპამდე. საჭიროა სიტყვებით ვიც რო ჭამდე, მიკროფონში გარითმოცამდე და ასაკი რომც გემატება დიდ ეკრანზე, ახალგაზრდასა ვით მოჩანდე. Young, yeah, young, ისევ young, yeah, young, როგორც Andre Young, ისევ young, yeah, young, პირდაპირ ბლოკიდან როგორც Young, yeah, ჰა, ვიყავი თავიდან, ახლაც ვარ, yeah, young, yeah, young, yeah, young, ისევ young, yeah, young, როგორც Andre Young, ისევ young, yeah, young, პირდაპირ ბლოკიდან როგორც Young, yeah, ჰა, ვიყავი თავიდან, ახლაც ვარ, yeah, young, yeah. Yeah. Okay. Hey yo. შენ ცოტა ხნის წინ ინტერნეტში რაღაცები ჩემზე ნახე, გგონია რომ მიცნობ არაფერი, იცი ჩემ შესახებ. ჩემთვის ხარ უცხო, შენთვის ვარ უცხო. ნუ ეცდები ჩემს ვლას, ფეხია უცხო. არაფერი იცი რატომ ლაპარაკობ ჩემზე, არაფერი იცი და რა გალაპარაკებს ჩემზე, არაფერი იცი, არაფერი იცი ჩემზე, არაფერი იცი და არც უნდა იცოდე. ბევრი კი მცნობს, მაგრამ არც ერთი მიცნობს. რამდენ არასაჭირო რაღაცას მიძრობს. ჩემთვის სრულად უცხო მნიშვნელობის ფრაზებს, ან რასაც არ მოვიხმარ რამდენჯერ შემომთავაზეს. არა გმადლობ, ხანდახან ნატრობ ხალხმა დამტოვოს ჩემ თავთან მარტო. იქნებ და ჩემ თავთან მაქვს სალაპარაკო. მიხარებს გულს ის, რომ ჩემი სცენაზე გამოჩენა მსმენელში იწვევს სიჩქარეს პულსის. მაგრამ სცენის ქვევით მეც შენნაირი ფანი ვარ, მეც მყავს ჩემი კერპები, მეც ადამიანი ვარ. მაქვს ჩემი გეგმები, თავს არავის ვახვევ, რადგან არ არის არავის უკანალი საქმე. შენ ცოტა ხნის წინ ინტერნეტში რაღაცები ჩემზე ნახე, გგონია რომ მიცნობ არაფერი, იცი ჩემ შესახებ. ჩემთვის ხარ უცხო, შენთვის ვარ.. არაფერი იცი ჩემზე, არაფერი იცი და არც უნდა იცოდე. როგორც წესი ჩემზე ბევრი არაფერი იციან, გარდა იმისა რომ ადრე ჩამიდო პოლიციამ და ისიც ვერ გაუგიეს ზოგს ჩამიდეს თუ მართლა მქონდა, ან და როცა გამომიშვეს რა მქონდა პოზიცია. ვერ გამიგეს, ვერ გამიცნეს იმასაც კი ვერ ხედავენ რომ გარე ფაქტორების გამო გეზია შემიცვლია. მას მერე რაც ამ საქმეზე თავი დავდე, ჩემი ყველა დადებული ტრეკი ჩემი დადებული ფიცია. ზღვის ცოდვებით გულს რო იფხან, შენ თვითონ გიხარ კარგი იქნება დრაგების ნაცვლად ხანდახან ტვინს თუ მოიხმარ. ზღვის შესტომებზე გაკიდებით ვნახოთ სადამდე მიხვალ, მე ვიცი რას წარმობადგენ მათ რაც არ უნდა მითხრან. ასეა როცა ხარ ცნობადი, კეპოტინება სულ ყველა nobody, მეტი მტერი გყავს ვიდრე ქომაგი, ჭირდება ნერვები ფოლადის. გეშლებით პირში ნუ მეჩრებით დაგსერავ თეშვებით და ვრჩები უცხო მაშინაც როცა შენ მეჩვებით. შენ ცოტა ხნის წინ ინტერნეტში რაღაცები ჩემზე ნახე, გგონია რომ იცნობ არაფერი იცი ჩემს შესახებ. ჩემთვის ხარ უცხო, შენთვის ვარ უცხო, ნუ ეცდები ჩემს სვლას, ფეხია უწყო. Yeah. Young Tweet არ უყვარხარ თუ ეგ გოგო გონია ერთგული, გაგუკანხარ არა შენ არა მე სხვა ფული. უნდა თან მოსაწები და ვოდკა Red რა Bull-ი. უნდა ქნა ოჰე სიყვარული ბედნიერული. არ უყვარხარ. ღმერთო შემინდემებ და მითის ცოდვა, სხვისი ქალი მომინდა, ვერ შევიკავე ლტოლვა. აკრძალვები მზულს, მაგრამ დღემდე დარჩება დოგმად. ვერ შეძლებ აქციო ნორმად ის რომ ერთი გაიყოს ორმა. ყავს ბიჭი თუ ლობე თუ საქმრო თუ ქმარი, მაინც ერთობა ხოლმე უსაქმო თუ არის. რო კითხო რა მოხდა უბრალოდ მეგობარი, არა და შენზე კარგად იცის რომ მიყავს ყლებაზარი. არ უყვარხარ თუ ეგ გოგო გონია ერთგული, გაგუკანხარ არა შენ არა მე სხვა ფული. უნდა თან მოსაწები და ვოდკა Red რა Bull-ი. უნდა ქნა ოჰე სიყვარული ბედნიერული. არ უყვარხარ. შეიძლება ვცდები და ჯულიეტას ძალიანაც უყვარხარ კიდეც, მაგრამ პარალელურად რო სხვა მიადგეს აი მანთან საინტერესოა ხელს თუ კრავ და კიბეს. ისიც არანაკლებ საინტერესოა თქვენ ორიდან რეალურად რომელ მათგანს უმზადებს პიზდეც, თუ ორივეს პირდაპირი მნიშვნელობით გამოდის რომ ორივეს უმზადებს მეტაფორულად იგივეს. ორმაგი თამაში ყავს, ქომაგი სამასი უკვე გააცურა რამდენია მცოცავი თამასით. მიდგომა აქ ასეთი რომ არ ჭირდებით არც ერთი და გავაკეთებ რასაც მინდა როცა მინდა მაშინ. მაგრამ ერთი რამე ავიწყდება თავისუფალი რომ ვერ იქნები შენი სურვილების მონობაში. დაგეწება კარმა და დაგეწება დაბლა საბოლოოდ ფასი. მიხვდები რომ არ უყვარხარ. არ ვიცი რა მჭირს, ალბათ პარანოია. ნუ თუ ყველა მე მერჩის, რაღაც არა მგონია. არა იან ძმა ეგ ვარაუდები არასწორია, უბრალოდ პარანოია, უბრალო პარანოია. არ ვიცი რა მჭირს, ალბათ პარანოია. ნუ თუ ყველა მე მერჩის, რაღაც არა მგონია. არა იან ძმა ეგ ვარაუდები არასწორია, უბრალოდ პარანოია, უბრალო პარანოია. არ ვიცი მათ რა უნდათ ჩემგან, ეს ფიქრები არასწორებს ტვინსაც ღუნავენ თან. რასაც მაბრალებენ ნახევარი თუნდაც მექნა. შენ შეძუკნა მერე რა, სხვას რას უბაზრებ ჰა? პირადად ჩემთვის საქმელი თუ რამე გაქვს, სადაც მიხვალ ყველას კი არ უნდა უთხრა ყველგან. თავს რო იშხამავ იმით რომ ასე გძულ ვარ მე რა. გირჩობი ნეგატივში როცა გინდა იყოუდარდელად. ავმა ძაღლმა არც თვითონ ჭამა და არც სხვასა ჭამა. არ ქონდა მადაგანა დადგა დრამა. არა და რა მარტივი იქნებოდა ყურადღების გადატანა. ჩვენ სადა ბარავ ბავში არ ჩაგაგდებენ ადამიანად. არ ვიცი რა მჭირს, ალბათ პარანოია. ნუ თუ ყველა მე მერჩის, რაღაც არა მგონია. არა იან ძმა ეგ ვარაუდები არასწორია, უბრალოდ პარანოია, უბრალო პარანოია. დამყვება შავი ღრუბელი, ვერ გავექეცი ვერსად, მგონია თავი სულელი, რომ არა ეს წყევლა, რამდენ სურვილს ავისრულებდი, დავტმებოდი თავისუფლებით, მაგრამ არ მასვენებენ ღამით ეს ავისულები. ძილის წინ ჩავთავ ხოლმე რამე მშვიდ R&B-ს, ან საყვარელ ფილმს და აი მეხუჭება თვალებით. ფილმის ნაცვლად გადის თვალებში კოშმარები. ვერაფრით გავავლე პარალელი. შენ მართლა სიზმრების გჯერა, როცა შენს ხელთაა ყველა ხელსაწყო რომ შენით შექმნა შენი ბედის წერა. განა ადრე არ გყავდა მტერი, ან გქონდა განსაცდელი, მაინც შენს. რასაც საწვებოდი და ახლა არ ასაწვევი. რო კალხარ გზასაც თენილს და მთის თუ იშვერენ წამით. რაპა მგონია რომ სულ შემიგე ნიშნებენ ამით. რცხომ და იმშვიდო თავი, არ ხარ ეგეთი მნიშვნელოვანიც, რომ აყოლილ ხარ მაგ ემოციებს, რა იქნება მოისვენო სავით. არ ვიცი რა მჭირს, ალბათ პარანოია. ნუ თუ ყველა მე მერჩის, რაღაც არა მგონია. არა იან ძმა, ეგ ვარაუდები არასწორია. უბრალოდ პარანოია, უბრალო პარანოია. Yeah. Young Mike. Tweet terapia. Let's go. მოვკარი ყური ვიღაც პირებმა რომ შეკრეს პირი, ფიქრობენ შეძლებენ მე გამომითხარონ ეგრე ძირი. წუხვარ თუ დღემდე დარჩა თქვენი ხედვა მწირი, ვერ ჩაწვდით მთავარი გეგონა ზედაპირი, სულ მსინჯავთ როგორც ჯიბეებში საფულეს ნუ მქრინჯავთ. რეპერობას ნუ მაძულებთ ამ ჯუნგლებში ყველა ცხოველი ირიბად ლომობს, მაგრამ წინ მიიწევს ვინც ვირივით შრომობს. სათქმელს ვამბობ მხოლოდ მუსიკით, მეც გაიგებდით მეტი გულის ყურით თუ მოусმენდით. სხვა წყალში შევტოპე ახალი ეტაპი, შენაირად ვრეპავდი ახლა სხვა რამეს ვეტრფი. არ მიცნობ არც ძველს არც ახალს და არც მომავალი მაიკი გინახავს. გავაწყები მეც ჩემ გზას დავაწვევი, მანამდე კი ჩემი ყველა ქმედებაა გადამდები. შეხედე. სულ მაშინვად რა გაგიკვირდა, გიჟივით flow მაქვს ბითი და ფრიდა. ფაქტები ფაქტებზე მეტი რა გინდა, განწყობას ამინდის ვერ შემიცვიდა. სულ სულ ფორმაშივად რა გაგიკვირდა, გიჟივით flow მაქვს ბითი და ფრიდა. ფაქტები ფაქტებზე მეტი რა გინდა, განწყობას ამინდის ვერ შემიცვიდა. რამდენჯერ მივაგენი ოქროს საბადოს და არ დავუწყე ხრა იქ ორმოს არასდროს. თავიდან რატო შევქნა რაც უკვე გამოვიგონე, ახალ თაობებს ვუთმობ ამ პოლიგონებს. ყოველთვის ვუყურებდი მთლიან სურათს, არ მინდოდა იქ სადაც ყველა ადრე თუ გვიან ცურავს. მაგრამ სანამ ჩემმა რეპმა მსოფლიო არ დაიპყრო, ვერ ეღირსებით ქართულ ჰიპ-ჰოპს უიანგ მაიკოდ. ჩემი შემოქმედება რომ სათანადოდ გაიგო, გჭირდება კარგი ყურსასმენები და მეტი IQ. რამდენი ვეჩალიჩე ბანძ დონეს, მაინც უსმენენ ტექნოებს და შანსონებს. თუ იმას აწვევი რომ არ ვარგა ჩემი ნაწერი, მაშინ გთხოვ შენი ხაზები ნუ ღარ წააგავს ჩემ დაწერაც. და როცა ჩემ მინუსზე პრეტენზიას გამოთქვამ, არ დაგავიწყდეს იქვე ჩემი პლუსების ჩამოთვლა. სულ სულ ფორმაშივად რა გაგიკვირდა, გიჟივით flow მაქვს ბითი და ფრიდა. ფაქტები ფაქტებზე მეტი რა გინდა, განწყობას ამინდის ვერ შემიცვიდა. სულ სულ ფორმაშივად რა გაგიკვირდა, გიჟივით flow მაქვს ბითი და ფრიდა. ფაქტები ფაქტებზე მეტი რა გინდა, განწყობას ამინდის ვერ შემიცვიდა.